და რა არის იცი, თუ თავის თავზე არ აქვს გამოცდილი, ვერ გაიგებენ. თავის თავზე უნდა გამოცდადო, რაც მათ გამოაცდევინეს და ჩვენ არ ვცოდით, გუშინ გავიგე ეს ყველაფერი და საშინელება იყო, ყველას რეაქცია აქვს ამაზე. ისევე როგორც სხვა ციხეებში, აქაც ახალი უფროსია ირაკლი აბაშიძე, რომელსაც შევხვდი, ვესაუბრე და თქვა, რომ აბსოლუტურად შეიცვლება სიტუაცია ციხეებში. ჩვენ გავიკითხეთ და ეხლა, ამ ციხეში ისეც არ იყო ლაპარაკი, მაგრამ არც ნაცემები, არც რაღაცა პრობლემა არ არის. შევხვდი პატიმრებსაც და ერთადერთი რაც ვთხოვე, რომ არანაირად არ აყვნენ პროვოკაციას. ენაცვალე, ვინ მოგაწოდათ ეგ ინფორმაცია? ირაკლი აბაშიძემ. ირაკლი აბაშიძე შევიდა ზუსტად ჩემ შვილთან და ირაკლი აბაშიძემ უთხრა, რომ ახალ აი ამ დადეიშვილმა გადმომცა შენთან და თუ შიმშილს არ შეწყვიტავო და თუ შიმშილს არ შეწყვიტავო და არ მოეშვებიო იმასო, რამესო ისეც გააკეთებო, ჩამოგკიდებ დღესო, მოგკლავთო და საშიშროება ემუქრება. თქვენ ნახეთ ჩემი შვილი რა მდგომარეობაში. გენაცვალე მომიკლეს შვილი, იცით თქვენ.